დღე მშვიდობისა ყველას, აბა როგორ ხართ მეგობრებო? დღე მშვიდობისა ყველას, მოვედი თქვენთან. სალამი ყველას. აბა როგორ ხართ ჩემო ძვირფასებო, მოვედი თქვენთან, ბედნიერი დღე ყველას, დაწარმატებული. აბა როგორ ვართ? ეს ცოტა უცნაური დღეა ჩემთვის. სალამი ანა მარია, როგორ ხარ? დღეს ჩემი დღე ცოტა უცნაურად დაიწყო, არასასურველი ამბებით ღმერთმა ყველას გვაშოროს მეგობრებო. მაგრამ ასეა კი. აბა როგორ ვართ? როგორ ვართ მეგობრებო? იმედია ყველანი ძალიან კარგად. მე მოგწერ პირადში. ანა მარია პირადში მოგწერ ჩემო კარგო. პირადად მე არაფერი, მაგრამ სხვას მეგობრებო, სხვას. მოკლედ მეგობრებო, დასხედით, მოეწყვეთ, განეწყვეთ და დავიწყებ თქვენი ენერგიებით. დღეს მეც მერე წასასვლელი ვარ, ამიტომ თქვენთან მოვედი მაინც მეგობრებო. მინდა რომ კარგი ამბები მოვიტანო თქვენამდე. არ მაქვს კითხვაზე პასუხი მეგობრებო. მომიტევეთ, მაგრამ არ მაქვს. დღე მშვიდობისა ყველას, მოგესალმებით, ყოველთვის მაქვს საჯარო ლაივი მეგობრებო. შეგიძლიათ ჩაიფიქროთ, შეგიძლიათ პარტნიორი ჩაიფიქროთ, დაუსვათ შეკითხვები გონებაში ან თქვენთვის და სასურველ პასუხებს მოისმენთ აქ. სხვა მხრივ ვერ დაგეხმარებით ლაივში. კითხვებზე პასუხები არ მაქვს. ისაც გსურთ პირადი გაშლები შეგიძლიათ გადმოხვიდეთ და მომმართოთ. კონკრეტული კითხვით და კონკრეტული პასუხითვე გიპასუხებთ მეგობრებო. მოკლედ, დავიწყოთ ახლა. მოკლედ ჩემო ძვირფასებო, თქვენი ენერგიები ახლა დღეს როგორია? აი დილა გათენდა, დაიწყო, ჩემთან მზეა და თქვენი ენერგიები მაინტერესებს. ვინ ხართ თქვენ, ვინ მიყურებთ? ხო, ძალიან ემოციურები, ძალიან სიღრმისეულები, ძალიან ისეთი შეხედულებებით სავსე ადამიანები მიყურებთ, რომლებსაც გააქვთ რაღაც აი მოზღვავებული ენერგია, თითქოს რაღაცას უახლოვდებით. კი, მეგობრებო, აი ნახეთ. ენერგიის მომატებას გრძნობ მე თქვენში. თქვენთან შემოდის ენერგიები, გაუმჯობესება შემოდის. ნახეთ მეგობრებო. უკეთესობისკენ მიდიხართ. კი, ეხლა შეიძლება უცებ ვერ გრძნობთ ამ ყველაფერს, მაგრამ კი, აი ნახეთ, აი რაღაც დროის მანძილის შემდეგ თქვენ აუცილებლად იგრძნობთ ამ ყველაფერს. კი, აი ქვემოდან რა კარტია. იგრძნობთ სითბოს, იგრძნობთ ქარიზმატულობას, იგრძნობთ ენერგიას. ამ დაღლილობიდან გამოხვალთ მეგობრებო. აი ეხლა ხართ ესე. ბევრი თქვენთაგანი ცუდზე ფიქრობს. ძალიან ბევრი თქვენთაგანი ცუდზე ფიქრობს. ცუდი ფიქრები აწუხებს. ძალის გამოლევას
გრძნობთ, აი ესე ხართ, აი პირდაპირ მნიშვნელობით ესე ხართ. კი, მაგრამ არ უნდა იყოთ ესე. არა, უბრალოდ დაღლილები ხართ, მეტი არაფერი. ეს არის იმის ბრალი, რომ ძალიან დაიღალეთ, დაიცალეთ, დაცლილები ხართ, მეგობრებო. ემოციიდან დაცლილები ხართ. მე ვიცი ეს როგორი შეგრძნებაა. 2-3 წლის უკან ვიყავი ზუსტად ასე. აი ვეგდე, რასაც ქვია. არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ ვეგდე. აი უსულო გამხმარი ფოთოლივით ვეგდე. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ზუსტად ვეგდე მეგობრებო, მაგრამ დღეს ესე არ ვარ. ეს იყო 2-3 წლის უკან. ეხლა არ მითხრათ, რომ 2-3 წელი ასე უნდა ვიყო? არა, მეგობრებო. არა. ყველას ერთნაირად არ გვაქვს ეს სიტუაცია გასავლელი, მაგრამ არც ამაზე ინერვიულოთ ესე თუ ხართ. ეხლა გაქვთ დასვენების პერიოდი, უნდა დაისვენოთ, ძალა უნდა მოიკრიბოთ, უნდა გამოხვიდეთ ამ მდგომარეობიდან. საკუთარი თავი უნდა აიძულოთ. ხო. არა ცუდზე ფიქრით, არამედ კარგზე ფიქრით. აი ასე. აი ასე. აი გაიქეცით ამ სიტუაციიდან, ამ მდგომარეობიდან გაიქეცით მეგობრებო. აი აქ როგორც გარბი ხართ. აი ესე გაიქეცით. გაიქეცით ამ ყველაფერს, ეს თქვენი არაა. ეს თქვენი პოზიცია არაა. აი თუნდაც საკუთარი თავი გადით გარეთ და აი ზუსტად აი ამ მდგომარეობით. მიაყენეთ საკუთარ თავს ბედნიერება. მიეცით თავისუფლების უფლება საკუთარ თავს მეგობრებო. რა დაგემართათ ხალხო? რაც გაყენებთ დიდ ტკივილს. განთავისუფლდით აქედან. ჩაიტარეთ ცოტა წმენდები. რატომაც არა. გაიწმინდეთ, მეგობრებო, ჩაიტარეთ წმენდები. ხო. და გამოდით ამ შავი ხვრელებიდან. აი თქვენივე ხელით, მეგობრებო. სხვა ამ ყველაფერს ვერ გააკეთებს, ეს უნდა იყოს თქვენი ხელით, თქვენი სურვილით. ნებაყოფლობით. სხვანაირად არ გამოგივათ, ანახეთ ქვემოდან რა კარტია. საკუთარი თავი უნდა აიძულოთ. საკუთარი თავს გამოცდა უნდა მოუწყოთ. თქვენ ყველაფერი შეგიძლიათ. ამ ყველაფერს ძალიან კარგად გააკეთებთ. მესმის ახლა თქვენთვის რთულია მე რასაც ვსაუბრობ. ასევე რთული იყო წლების უკან ჩემთვის ამ ყველაფრის აღთქმა, როდესაც ხვას ვუსმენდი ამ საუბარს. სხვისგან მესმოდა. გავიმეორებ კიდევ ერთხელ. ბოდიში მოვუხადე იმ ადამიანს, ვისზეც ვფიქრობდი, რომ ვერ არიან დალაგებულები მეთქინ. რომელ ტაროლოგსაც ვუსმენდი, აი ზუსტად იმას მივწერე, რომ მაპატიე ჩემი ცუდი ფიქრებისთვის, რომ მაშინ ასე ვფიქრობდი თქვენზე, ზოგადად ტაროლოგიაზე. არ მჯეროდა, მეგობრებო. გულით ვამბობ ამას, არ მჯეროდა. ყველაფერი გამოგივათ, სიტყვას გაძლევთ, ყველაფერს შეძლებთ და შეგიძლიათ. უბრალოდ საკუთარი თავის არ გჯერათ, არ გწამთ. ისევე როგორც მე მაშინ. ხო. თქვენ ვერ წარმოიდგენთ თურმე რამდენი რამე შეგვიძლია. ამას იფიქრებ ზუსტად. ხო. აი ოღონდ მეგობრებო. მე თქვენ 100%-იან გარანტიას გაძლევთ, რომ თქვენი ცხოვრება იცვლებაა. გამოდიხართ ამ რთული პერიოდიდან, ისეთ ენერგიებში ხართ ახლა მესმის, მაგრამ ხო, არა უშავს მეგობრებო. სიტუაცია უნდა მიიღოთ. მიიღოთ, კი, ბატონო, სირთულეები მაქვს. მე ისეთი სირთულეები მაქვს ახლა მეგობრებო. საბუთებთან დაკავშირებით ვერ წარმოიდგენთ. მაგრამ ვიცი რომ რთულია, მაგრამ გამოვა. აი ესე უნდა დაარწმუნოთ საკუთარ თავი. აი უნდა უთხრათ მე რა კაცო, ამასაც გადავიტან. ესეც გამომივა, რა პრობლემაა მეგობრებო? ცოცხალ ადამიანებს ყველაფერი გამოგვივა. ხო. ოღონდ არავის არაფერი არ უთხრათ. ეს სულ თითქმის ყოველ საჯარო ლაივში ამოდის. არასოდეს არავის არაფერი არ უთხრათ. არ მოუყვეთ და ხმამაღლა არ იფიქროთ მეგობრებო. თქვენი ფიქრები არავის არ გაანდოთ. არც ოცნებები, არც გეგმები, არც თქვენი ღიმილი არავის არ გაანდოთ ზედმეტად. რატომ ხართ ბედნიერი? უბრალოდ მინდა რომ ვიყო ბედნიერი და ვარ ბედნიერი. დამთავრდა. იმის იქეთ რა ხდება თქვენ? თქვენთან არავინ არ უნდა იცოდეს მეგობრებო. ხო, ერთხელ და სამუდამოდ ისწავლეთ კიდევ ის რომ ხო, არავისთან არაფერი არ თქვათ, არ გათქვათ, საკუთარი თავი არ გათქვათ. არ მაქვს კითხვებზე პასუხი.
ესეთი მოკლე არის თქვენი დახასიათება, მეგობრებო. უბრალოდ მე გაძლევთ სიტყვას, რომ თქვენი ცხოვრება რადიკალურად იცვლება. იცვლება, აი, მე რასაც ვხედავ აქ, ვხედავ უკეთესობას, გაუმჯობესებას. ხო, უბრალოდ ეს რთული, რაც გაქვთ ეხლა ეს ძალა გამოლეულობა, მეგობრებო, ეს ასე უნდა იყვეთ. ეს იმიტომ უნდა იყვეთ ასე, რომ თუ ამას არ გამოხვალთ, ამასაც არ გაივლით, აი აქამდე ისე ვერ მოხვალთ. ხო, ეხლა არ მითხრათ, რომ რადგან შენ გაიარე ჯოჯოხეთი, მეც უნდა გავიარო. ვისაც აქვს მომავალზე, თქვათ, უკეთეს მომავალზე, მოდი ასე ვიტყვი, ბჭყალებში პრეტენზიები გვაქვს, ყველა გავდივართ ამ გზას. ადამიანების კატეგორია არსებობს, რომლებსაც რთულად ეძლება ყველაფერი. არის კატეგორია, რომლებსაც ადვილად ეძლებათ ყველაფერი, მაგრამ მეორე კატეგორიას რთულად ეძლება. მე მივეკუთვნები იმ კატეგორიას, რომელსაც ძალიან რთულად ეძლება ყველაფერი. მთელი რიგი დაბრკოლებებით, მეგობრებო. თავსაც ვერ ვიბან ეტაპების გარეშე, აი რა ვთქვა. ხო, აი ესეთები ვართ და რა გავაკეთოთ ახლა? ცხოვრებაზე ხელი ხო არ უნდა ავიღოთ? აი როგორც აქა, ასე არ შეიძლება. ხო, ამიტომ შემოუძახეთ თავს და დაელოდეთ თქვენს წილ ბედნიერებას, რომელიც უკვე მოდის, მაგრამ არავისთან არ თქვათ. არავისთან არ უნდა თქვათ. ძალიანაც კარგი, იმედია ყავა მომზადებული გაქვთ, მეგობრებო. ხო, აი ორი კარტი გეფიცებით გადამივარდა, ორი კარტი, რომელიც გადამივარდა და ქვემოდან არის. ქვასავით ძლიერები გახდებით. თქვენი ცხოვრება რადიკალურად შეიცვლება და მოვა ის დრო და მოდის ის დრო, რომ დაისახოთ ძალიან ბევრი გეგმები და იმედები. ოცნებების დრო მოდის, მეგობრებო. გეფიცებით ოღონ მართლა. ოცნებების დრო მოდის. ხო. აი ორი სურათი, გეფიცებით ეს ორი ფოტო გადამივარდა. ესე დავარდა ერთად. არაუშავს, ესეც ერთ-ერთი გულის არაუშავს იუზერ, მესმის. აი მეგობრებო, რასაც წერთ აქ თქვენს სიტუაციას და მდგომარეობას. აი გეფიცებით ყველა გავლილი მაქვს. და მე ამ ყველაფერს კიდე ვერავის ვერ ვუყვებოდი. არ მყავდა მსმენელი, რომ ვინმესთვის გული გადამეშალა. თქვენ არიცით ეს რა ცუდია. არ მყავდა ისეთი მეგობარი, ვისაც ამ ყველაფერს ვეტყოდი. ამიტომ არ ინერვიულოთ. ხო. ანდა თუ კი თქვენი ვინმეს არ ესმის. აი ჩემსავით ხართ, რომ არ ყავთ ისეთი ვინმე, ვინც გაგიგებთ, ვინც მოგისმენთ, ვინ თქვენს აი გულით და ყურით გაიგებს, გულდასმით მოგისმენთ, ხო, მეგობრებო, არ ყავთ ასეთი, არ გაგიკვირდეთ. მეც მასე ვიყავი, მხოლოდ თქვენ არ ხართ. ამიტომ არ ინერვიულოთ. ვაიმე ადამიანებო, არ მაქვს კითხვა და პასუხი. რამდენიც არ უნდა ეხლა აკოპირო მაგი. არ გიპასუხებ. დაგბლოკავ ეხლა. იმიტომ რომ ძალიან მაღიზიანებს ესეთი საქციელები. დედა ღმერთო. აი შერიგდებით მაშინ. აი გიპასუხებ ეხლა პირდაპირ. თამილა 42, ალექსანდრე 33. შერიგდებით მაშინ და მოგწერს მაშინ, როდესაც ჭკუას ისწავლი. ხო. თუ მოგეწონა პასუხი, თუ არ მოგეწონა მაპატიე. საკუთარი თავის ფას რო ისწავლი, მაშინ მოგწერს. აი ზუსტად. ხალხნო გონს მოდით. რა გჭირთ, რა დაგემართათ? მეტი არაფერი გაქვთ საფიქრალი ადამიანებო, საკუთარ თავზე გადაერთვეთ ხალხნო, რა ჩემი საქმეა, მაგრამ აი ძალიან მინდა რომ იყვეთ ბედნიერები. საკუთარი თავის ფას სანამ არ ისწავლით, მეგობრებო, არაფერი არ გამოგივათ. არავის არ ელოდოთ. არ მოვა არავინ. მაპატიეთ. კარგით, ჩემო ძვირფასებო, მომიტევეთ, მაპატიეთ. დღეს უცნაური დღე მაქვს, მაპატიეთ. აი არ მესმის იმ ადამიანების.
არ მესმის იმ ქალბატონის, არ მესმის იმ მამაკაცის, რომლებსაც თქვენი პარტნიორი გაკარგვიებთ თუნდაც ერთ წუთს, წლებზე აღარ ვლაპარაკობ, მეგობრებო. არ ვსაუბრობ წლებზე და თვეებზე. ერთ წუთსაც რო დაგაკარგვინებთ და თქვენ მაინც კარგავთ ამ წლებს, ამ წუთებს და წამებს, არ მესმის იმ ადამიანების. აიძულეთ საკუთარი თავი. აიძულეთ საკუთარი თავი, რომ შეიყვაროთ ყველაზე პირველი საკუთარი თავი მხოლოდ. აი ზუსტად ამას ვამბობ თითქმის 2 წელია თქვენთან მეგობრებო. იანვარში იქნება 2 წელი. ხო. არ შეიძლება ესე საკუთარი თავი გადადო და ვიღაც გიყვარდეს. არ შეიძლება ხახო. დაგიფასდა? დაგიფასდა მეგობრებო? თუ დაგიფასდათ? დაგაფასეს? მიგიღეს? თუ მიგიღეს ისეთი როგორიც ხართ? არავინ არ მიგიღებს მასეც. არავის არ ჭირდება მასეთი. ხო. და მე ვღიზიანდები თქვენს მაგივრად, იმიტომ რომ თავს იღუპავთ მეგობრებო. თავს იღუპავთ, აპაუზებთ თქვენს მომავალს და თქვენს ცხოვრებას, უბრალოდ. ეს მაღიზიანებს, თორე რაც გინდათ ის გიქნიათ. თქვენი ცხოვრება თქვენ ხელშია. მე ვერ გადაგიწყვიტავთ. აი ზუსტად. აქეთ გვეხვერწონ, აქეთ გვდიონ და აქეთ გვეფერონ კიდე. მე რა რო ბიჭები მიყურებთ. რამდენი დატანჯული ბიჭი ვიცი პროსტა, აი დედას ფიცა ვარ. რო ქალებმა ჯვარს აცვეს. ხო, მე ბევრი მყავს პრაქტიკაში. ძალიან ბევრი მეგობრებო. მხოლოდ ქალები არ იტანჯებიან, მამაკაცებიც იტანჯებიან, უარესად კიდე. თქვენ არ იცით, რას უკეთებენ ქალები უბრალოდ. ხო. ამიტომ საკუთარი თავი შეიცოდეთ. მე რა რო ბიჭები მიყურებთ. ვინც არ უნდა მიყურებდეთ ეხლა. შეიყვარეთ საკუთარი თავი. მოკლედ თქვენი პარტნიორი მინდა ამოვიკითხო ეხლა. მაპატიეთ მეგობრებო. დღეს რაღაცნაირი დღეა. დღეს რაღაცნაირი დღეა, ჩემო ძვირფასებო, მაპატიეთ. შეიძლება უხეშად გამომივიდა, მაგრამ ხო, გონზე ხომ და მოხვიდეთ. ადამიანებო. ხო. ჩაიფიქრეთ პარტნიორი და მოდი გავარკვიოთ ეხლა მისი ენერგიები. ნუ თქვენი გავიგეთ. თქვენი გავიგეთ. ეხლა მაინტერესებს მისი ენერგიები. აი როგორაა. ძალიან რთულ სიტუაციაშია. არ გეგონოთ კარგადაა. თქვენი პარტნიორი ძალიან ცუდათაა. ძალიან ბევრი სირთულეები აქვს. დაღლილია, ძალა აღარ აქვს. უნდა რომ დაისვენოს. ხო. არ ვიცი რა სამართლიანობაზე საუბრობს, მაგრამ ხო, უნდა რომ იყოს სამართლიანი. მას თვითონ ესე უნდა. კი, თან ამტკიცებს. უნდა რომ იყოს სამართლიანი და ამბობს, რომ დროის დაკარგვა აღარ მინდაო. ელოდეთ მისგან რაღაც გაოცებებს, გაკვირვებებს, ელოდეთ მეგობრებო. ეს იმ ადამიანებისთვის იმ ადამიანებმა ელოდოს, ვინც დღემდე ელოდება და არაფერს არ აკეთებს უკვე. აი ესე. ხო. ძალიან ბევრი იფიქრა. ჩაიხვია ამ ადამიანმა, ჩაიხვია და აღარ ამოიხვია მეგობრებო. ხო. დიდი ხანი ჩაიხვია რაღაც. გაუგრძელდა დიდი ხანი ამ ადამიანს, თქვენს პარტნიორს. ამიტომ ელოდეთ აფეთქებას. გამოქცევას. გაუმჯობესებას, ენერგიას, მისგან ელოდეთ ენერგიულ, აი ეს ადამიანი ისე შემოbrunდება ზოგიერთის შემთხვევაში, რომ გაოცებული დარჩებით. ბატონო მეგობრებო, კი. რაღაც სხვაობაა თქვენ შორის, არ ვიცი ვისთან რა სხვაობაა, მაგრამ ხო, რაღაცა სხვაობა არის. ამ ადამიანმა ძალიან ბევრი იფიქრა, ოღონ მართლა, ამ განშორების ჟამს ძალიან ბევრი იფიქრა და გაანალიზა ის, რომ გაქცევა გამოსავალი არ არის. ნახეთ მეგობრებო, როგორ საუბრობს კატი. აი არ ვიცი უბრალოდ. ძალიან ბევრი იფიქრა თქვენს ურთიერთობაზე. უნდა რომ რაღაც კარგი შეგატყობინოთ. შეგატყობინოთ ის, რომ იფიქრა თქვენს ურთიერთობაზე და იფიქრა ის, რომ გაქცევა გამოსავალი არ არის.
გაურკვევლობაში ყოფნა გამოსავალი არ არის. ამ ადამიანიდან ელოდეთ ზარს, შეტყობინებას, კონტაქტზე გამოსვლას, კონფლიქტური სიტუაციის მოგვარებას და მოლაპარაკებას. ელოდეთ რაღაც სიტუაციის დამთავრებას, რაღაც ეტაპი დასრულდა თქვენ ცხოვრებაში და ელოდეთ მისგან რაღაც ახალის დასაწყისს. არ ვიცი ანა მარია. ირბინო სადაც უნდა რომ დაიღლება ხო გაჩერდება, დაждდება. ხო. ამიტომ ჩემო ძვირფასებო, ელოდეთ მისგან. კი, თქვენ ხართ რაღაც განსხვავებულები. სხვაობა ასაკი, რელიგიური, მენტალური თავისთავად სიშორე და აქ შეიძლება იყოს სხვაობა კანის ფერი, თმის ფერი, მაღალი დაბალი, მსუქანი სუსტი, აი რაღაცნაირი სხვაობა არის. ხო. თქვენს პარტნიორს შეიძლება უნდოდა რომ თქვენ ყოფილიყავით მისთვის დედა, შეიძლება დედის სითბო აკლია, რაღაც აკლია ამ ადამიანს. და უნდა რომ თქვენით შეივსოს. რაღაც მსგავსი მეგობრებო, არ ვიცი, აქ ვხედავ დედაშვილს, უბრალოდ განსხვავებულები ხართ. ამ ადამიანს აკლია შეიძლება მშობლის სითბო და თქვენთან იპოვა ეს. მაგრამ ეს არაა გამოსავალი. დედაშვილური, მამაშვილური სიყვარული ურთიერთობაში არ გამოვა, არ შეიძლება. ხო. მოკლედ ასეთია თქვენი პარტნიორის დახასიათება. კიდევ რა არის? ხო, ელოდეთ მისგან სრულყოფილებას. აი მეგობრებო, ამ ადამიანს უნდა რომ იყოს თქვენთან სრულყოფილად. ყოველგვარი დანამატების გარეშე, ყოველგვარი დანაკლისების გარეშე, სითბო, სიყვარული, ყურადღება, ერთიანობა, გაერთიანება, გაკვირვება და მოკლედ ასე ვიტყოდი, რომ დიდი სიყვარული აქვს თქვენს მიმართ ამ ადამიანს და უნდა რომ გაგაკვიროთ, მაგრამ ნუ ნახოთ, დაელოდეთ მეგობრებო, თქვენ არანაირი არაფერი არ გადადგათ და დაელოდეთ მისგან ამ სიყვარულს. აი ამ სიყვარულს დაელოდეთ მისგან. თქვენ არაფერი გააკეთოთ, არაფერი მოიმოქმედოთ, უბრალოდ უყურეთ შორიდან. დამკვირვებლის როლი მოირგეთ მეგობრებო. მოირგეთ დამკვირვებლის როლი. აუ, ნახეთ, ნახეთ მეგობრებო. კაცსაც ვერ ვაჩერებ იმფერ დღეშია, საცოდავი. ხო. კი ბატონო. მოკლედ მეგობრებო. დავიწყოთ ახლა ეს კარტიც უკვე გამზადებული მაქვს, იმიტომ არის ესე წაღმა უკუღმა, თუ წინ და უკან, რა ქვია, არ ვიცი. და დავიწყოთ ახლა მეგობრებო. მოდი რადგან ისევ და ისევ პარტნიორზე ვსაუბრობთ და ეს არის ჩვენი ერთ-ერთი ძალიან მოთხოვნადი თემა, ურთიერთობა. შეძლებს და გვარად დღეს შევეკითხებით თქვენს ურთიერთობაზე. თქვენს ურთიერთობაზე შევეკითხებით თქვენს პარტნიორს, მეგობრებო. ხო. თქვენს პარტნიორს შევეკითხებით თქვენს ურთიერთობაზე. მოკლედ. დავიწყოთ ჩვენი დღევანდელი თემა. ურთიერთობა. ურთიერთობა სადამდე მიდის. მოკლედ ყველაფერი მეგობრებო. ყველაფერი უნდა ვკითხო. ხო. თქვენი ურთიერთობა. მოდი დავიწყებ თქვენი პარტნიორით. რას გვეტყვის თქვენს შესახებ? კოშკი გაქვთ, ნგრევა გაქვთ. ნგრევებშია ეს ადამიანი. თქვენ ხართ მისთვის აუხსნელი ოცნება, აუხსნელი იმედი, რომელიც მეგობრებო მოსვენებას არ აძლევს ამ ადამიანს. არ აძლევს მოსვენებას. მანიპულატორია ზოგადად თქვენი პარტნიორი. არის მანიპულატორი.
ძალიან გაუტანლად არის. თქვენი პარტნიორი მეგობრებო კონფლიქტობს თქვენს გამო სადღაც. მე არ ვიცი ახლა რამდენად იციან თქვენ შესახებ, მაგრამ ვიღაც რომ არის იციან და ეს ვიღაც თქვენ ხართ და ამის გამო კამათობენ, კონფლიქტობენ. თუ ეს ფარული ურთიერთობაა, მეგობრებო, მოკლედ რანაირიც არ უნდა იყოს, მაინც იცოდეთ რომ თქვენი პარტნიორი არჩევანის წინაშე დგას, ძალიან ბევრჯერ გადადო ეს არჩევანი, გადადო, შეიძლება იქეთ სადმე ზედა თაროზე შემოდო ვინიც ის. ამიტომ არჩევანის წინაშე დგას და ვერ გადაწყვიტა. როდის? თამარის და ქეთევანის არ იყოს. როდის? დღეს თუ ხვალ? ხო. ამიტომ კამათობს. კარგი, გავაგრძელებ. რა გეგმები აქვს თქვენთან დაკავშირებით თქვენს პარტნიორს? მინდა ვკითხო. აქ რაც არის ვხედავთ, მაგრამ რა გეგმები აქვს თქვენთან დაკავშირებით თქვენს პარტნიორს? მისი გეგმები თქვენთან დაკავშირებით სრულყოფილება, აყვავება, მატერიალური და სულიერი სიმდიდრე, ბედნიერება, იღბალი, ნეტა, მეგობრებო, ორი ტუზი ერთად. და გადაწყვეტილება თქვენსკენ, თავიდან დაწყება ყველაფრის. თქვენ ხართ მისი იმპერატორი, თუ იმპერატრიცა, ვინც მიყურებთ, არ აქვს მნიშვნელობა. თქვენ ხართ მისი იმპერატორი თუ იმპერატრიცა. ადამიანი, რომელიც ყველაზე და ყველაფერზე წინ დგას. ადამიანი, რომელთანაც უნდა თავისი ცხოვრების თავიდან დაწყება ახალი წიგნი. ხო, ეს ქურუმი ადამიანები. ადამიანი, რომელთანაც გადაწყვეტილება მიიღო თქვენთან დაკავშირებით, თუ არა და მას სურვილი აქვს, რომ თქვენთან დაკავშირებით მიიღოს. ორი ტუზი ერთად სასწაულია, მეგობრებო. და სამყარო, სრულყოფილება. თქვენთან უნდა სრულყოფილება. არ ვიცი, რამდენად გიკვირთ, მაგრამ არ გაგიკვირდეთ. სამყარო ჩაერია ამ ყველაფერში. სამყარო. ხო. ამიტომ, რასაც აქამდე ვერ ეღირსეთ, მისგან აპატიეთ, აი მიიღებთ ეხლა. იმიტომ ამოვიდა ეს ორი კარტი გაკვირვებების. არაფერი შემთხვევით არ ხდება, მეგობრებო, ვიცით ხო? ყველაფერი ხდება რაღაცისთვის. ამიტომ უღრმესი მადლობა მორგანა. უღრმესი მადლობა. ხო, გავაგრძელებ. კი, ელოდეთ მისგან სრულყოფილებას, ელოდეთ მისგან ნაბიჯებს. ოღონ მართლა ელოდეთ, მეგობრებო. ნუ რაღაც დაბრკოლებები არის, მაგრამ ნუ მეგობრებო. გადაჭეხილი კარტი. ელოდეთ სიყვარულს, შემოთავაზებას, ნიშნობას, ქორწინებას, განახლებულ ურთიერთობას. მოდი აქვე დავამთავრებ. ხო, იმიტომ რომ სასწაული კარტებია. ძალიან სასწაული კომბინაცია. აი ეს 2 4 6 7 კარტი სასწაულია ბოლოში. ხო. კი გაქვთ ეხლა სტაგნაცია. იცით ერთ რაღაცას გეტყვით. ერთი რაღაცა შემიძლია აი თავდადებით გითხრათ, რომ თქვენ შორის თუ კი რაიმე მოხდა, ეს იყო მაგიის ბრალი, ეს იყო ნეგატივის ბრალი, ეს იყო ადამიანების ჩარევის ბრალი. ყველა მოირგეთ თქვენი სიტუაცია. ნუ ყველასთან მაგია შეიძლება არ იყოს, მაგრამ რაღაც ნეგატივი და ადამიანების ჩარევები არის. გულის გატეხვები, ღალატი, ნუ ღალატი არ არის, ვიცით, მარტო პარტნიორთან წასვლა. ეს არაა ღალატი, მხოლოდ ეს არაა ღალატი. ღალატია ზურგს რო შეგაქცევს ადამიანი და გაჭირვებაში დაგტოვებს ქუჩაში. ღალატია ჩემთვის ის, რომ ადამიანი გაბრაზებულს კარებს მოგიხურავს და გავა და გაივლის. საერთოდ არ აინტერესებს შენ როგორ ცოცხალ მკვდარი დაგტოვა ლოგინზე დამჯდარი. ესეც ღალატია ჩემთვის. ხო. კი ბატონო, ამიტომ გამოვა ამ სტაგნაციიდან, ამ ბალოტიდან, აი იმ ბალოტში, რასაც ეს ადამიანი გამყოფებდათ, იყო ამის ბრალი, მეგობრებო. ნეგატივის, მაგიის და ადამიანების ჩარევის, წყევლის, კრულვის, რა ვიცი, რაც გინდათ ის დაარქვით. ხო. ეს თავისით არ იყო. ეს არ იყო თავისით. ეს იყო ვიღაცეებით და რაღაცეებით. ამიტომ, ნუ რაღაცა გასასამართლებელი საბუთი შეიძლება კონდეს ადამიანს. ნუ მე ამით არ ვამართლებ მართალია მას, მაგრამ ხო. უბრალოდ გაჭირვებული ხავს ეკიდებოდა, აი ესეთი სიტუაცია არის კი.
ამიტომ ამას ესე გადავდებ, რომ გულს მიწუხებს. ხო. გავაგრძელოთ ახლა კარგ ნოტებზე გავაგრძელოთ, მეგობრებო. თქვენი ადამიანი არ გეგონოთ, რომ სადმე წასული არა, ესე გითვალთვალებთ. თუნდაც აი ესე ჩასიკვდილებული გითვალთვალებთ. არ გეგონოთ, რომ კარგათაა, მეგობრებო. არ იფიქროთ, რომ კარგათაა, მართალია სტაბილურადაა იქ, სადაც არის, მაგრამ ძალიან ცუდადაა. სტაბილურად ცუდად. როგორაა, რო კითხოთ? ექიმო, როგორაა პაციენტი? სტაბილურად, მაგრამ ცუდად. ხო. აბატონო. ამ ადამიანს იქ, სადაც არის, პასუხისმგებლობა აქვს. უდავოა, პასუხისმგებლობაში იმყოფება, მაგრამ, მეგობრებო, ნახეთ, წყილში ამოდიხართ. აი, თქვენი წილი პასუხისმგებლობაც გაქვთ, იქ სადაც ხართ და მას კიდევ მისი. თქვენი ურთიერთობა მანძილზეა, აქ მანძილია. აი რა ვთქვა? პლატონური მეგობრობა თუ სიყვარული, ურთიერთობა მანძილზე, რომელიც არის ჯოჯოხეთი. მესმის, მაგრამ ეს ადამიანი თქვენსკენ იხედება. ხედავთ ხო, ეს იყო იქ, ეს იყო აქ და ეს იყო აქ. ეს ადამიანი თქვენსკენ იხედება. მინდა გითხრათ. ამ ადამიანს უნდა რომ ურთიერთობაზე იმუშაოს, აბატონო. უნდა რომ ურთიერთობაში ჩადოს თუნდაც ფინანსები, თუნდაც ენერგია, თუნდაც რესურსი. ეს რაღაც რთული პერიოდი დაალაგოს, თუმცა ცოტა მანიპულაციებით. მაგრამ რა ვქნათ ახლა მეგობრებო? რა ვქნათ ახლა ამ ადამიანს თქვენ ამ მანიპულაციებს ვერ მოაშლიებთ, მაგრამ ვისთან როგორ და ვისთან როგორ. ზოგიერთებთან შეიძლება იყოს მანიპულაციები კარგი გაგებით, მაგრამ ზოგი ბოროტული გაგებით. ახლა ამ ადამიანს მე ახლა აი ამ წუთას რასაც ვუყურებ, ცუდი გაგებით არ ვსაუბრობ მანიპულაციებზე. უბრალოდ სხვანაირად არ შეუძლია. არ შეუძლია და მოკალით, ჩამოახჩვეთ თუ გინდათ. ხა. იბრძოლებს. ძალიან ბევრს ბრძოლობს ეს ადამიანი, მაგრამ ამ ბრძოლებით არაფერი არ გამოდის. თავის ოცნებებს და სურვილებს ვერ იხდენს. ანუ უყურეთ, მეგობრებო, ვიცით ხო? ხმალ ხანჯლაობით არაფერი არ გამოგვივა. თუ არ იქნება მოლაპარაკება, თუ არ იქნება ურთიერთშეთანხმება, ურთიერთგაგება, ურთიერთპატივისცემა, მხოლოდ შენი აზრი არა და მხოლოდ ჩემი არა, ჩვენი აზრი, ჩვენ სიტყვა სადაც არ არის, იქ ძალიან რთულია, იცით ხო? ოჯახობა, მოდი ასე ვიტყვი. ძველმოდურად ვიტყვი ოჯახობა, ხა. ამიტომ მეგობრებო, უყურეთ რა ხდება ახლა. ახლა გავაგრძელებ. მე ვხედავ აქ ადამიანს თქვენი პარტნიორის ცხოვრებაში, შეიძლება თქვენ ცხოვრებაში არ ვიცი, მაგრამ ახლა მე რასაც ვსაუბრობ, თქვენ მიხვდებით. თუ ვისთანაა ეს? რომელიღაცის ცხოვრებაში არის ადამიანი, რომელიც გემუქრებათ, გეჯიბრებათ და გეშუღლებათ და გებოროტებათ. არ ვიცი ვის ცხოვრებაში არის თქვენთან თუ თქვენი პარტნიორის, მაგრამ ეს ადამიანი ძალიან საშიშია. აი უარყოფითად მოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე. მე არ ვიცი ვისთან არის ეს, მაგრამ არის და უნდა ვთქვა. აბატონო, ვისთან არის? აი ეს ადამიანი არის შურიანი, ბოღმიანი, ეს ადამიანი არის კიდევ ძალიან ღვარძლიანი. არ გამოვრიცხავ იმასაც, რომ ეს ადამიანია, რომელიც ძალიან მოქმედებს თქვენზე ნეგატიურად, სადაა ის კარტი, უნდა გაჩვენოთ. სად წავიდა, ხო? ხვდებით ხო, რასაც ვამბობ? მე აქეთაა, აპატიეთ. აი აგერ. აი მეგობრებო. აი ამაზეა ზუსტად ეს კარტები აწყობილი. ეს არის ბევრი შემთხვევაში ქალბატონი. ამიტომ ვიტყვი ხმამაღლა, რომ ეს ქალბატონი არის, რომელიც თქვენს ურთიერთობაზე მოქმედებს. ეს ქალბატონი შეიძლება აკეთებდეს მაგიებს, ეს ქალბატონი აკეთებდეს თქვენ შორის უკმაყოფილებას, სიბოროტეს, ტყუილებს. ამ ადამიანს შეყავხართ დანაკარგებში, ანუ უკვე შეგიყვანათ დანაკარგებში და ძალიან დიდ დანაკარგებში უარყოფითად ხართ უკვე და გაუცხოება, რაც მოხდა თქვენ შორის, არის ამ ადამიანის ბრალი. აი ამის ბრალი. აი ამის. ხო. ასე რომ ჩემო ძვირფასებო, რაც ამოვიდა, უნდა მეთქვა. ხო. რაც კონფლიქტი გქონდათ აქამდე, ეს შეიძლება იყოს დედაც, ეს შეიძლება იყოს დედა, ეს შეიძლება იყოს ცოლი, ეს შეიძლება იყოს საყვარელი, ბჭყალებში ვიტყვი, მეზობელი, მამიდაშვილი, ბიძაშვილი და ვინც გინდათ ის დაარქვით, ვიღაც ქალი, რომელიც ყველა შეიძლება იყოს. ხო. კი ბატონო. გავაგრძელებ.
სადამდე მიდის თქვენი ურთიერთობა? ნუ მე ხვდები სადამდეც მიდის, მაგრამ რამდენხანს გაგრძელდება ასე? მოდი ესე დავუსვათ შეკითხვა. როდემდე გაგრძელდება ასე? სადამდე მიდის თქვენი ურთიერთობა, მეგობრებო? თქვენი ურთიერთობა მიდის ოჯახამდე. ოხ, რა მაგარია. ძალიან მიყვარს. ძალიან კმაყოფილი ვარ. თქვენ აუცილებლად იქნებით ერთად. მინდა გითხრათ, უბრალოდ ეს არის დროის ფაქტორი. ეს არის დროის ფაქტორი. თქვენ ეს გზა უნდა გაგევლოთ და გეტყვით ახლა რატომ? მე რასაც ვხედავ აქ. ეს გზა თქვენ იმიტომ უნდა გაგევლოთ, თქვენ ამ გზას გვერდს ვერ შეუვლიდით, ვერც თქვენ და ვერც თქვენი პარტნიორი. და რატომ უნდა გაგევლოთ, გეტყვით ახლა. ჯერ ერთი დავიწყებ იქედა, რომ თქვენ უნდა გესწავლათ თქვენი საკუთარი თავის ფასი. თქვენი ადგილი უნდა გენახათ თქვენ ცხოვრებაში. თქვენი თავის სიყვარული უნდა გესწავლათ, ჯერ ეს ერთი, აქედან დავიწყებ. მერე მეორე, თქვენ პარტნიორს უნდა დაეკარგეთ, რომ ესწავლათ თქვენი ფასი. თქვენ რადგან არიცით თქვენი ფასი, თქვენს პარტნიორს უნდა ესწავლათ თქვენი ფასი. ხო. თუ თქვენ არიცოდით საკუთარი თავის ფასი, თქვენი პარტნიორიც ვერ დაგაფასებდათ, ამიტომ ჯერ გასწავლათ სამყარომ საკუთარი თავის ფასი და მერე თქვენს პარტნიორს ასწავლათ თქვენი თავის ფასი. მე მგონია მოვიტანეთ თქვენამდე კარგად, მეგობრებო. მე აქ ვხედავ ოჯახს. სამომავლოდ ვხედავ ოჯახს, პერსპექტივაში რო იტყვიან. ხო, ძალიან კარგია. ნელი ნაბიჯებით, კუს ნაბიჯებით, აჩქარებული ნაბიჯებით არა. არ შეიძლება. ამ საქმის დაჩქარება არ შეიძლება. დღეს ეს გაშლა გვაქვს. არ ვიცი გუშინ რა იყო და ხვალ რა იქნება, არ ვიცი. დღევანდელ ენერგიებში ესაა, მეგობრებო. ხო. სამკუთხედებიდან გამოსვლა. დასასრული. ხო. ძალიან ბევრს ეჭვიანობს თქვენი პარტნიორი. თქვენს პარტნიორს თუ ხედავთ, მეგობრებო, ბედნიერს, არ იფიქროთ, რომ კარგად, ეს არის ყველაფერი დადგმული სცენა. ხო, სცენა დადგმული. კი ბატონო. ძალიან ცუდათაა, მინდა გითხრათ. თუმცა ეს ადამიანი ამბობს, რომ მანამ ვიბრძოლებ, სანამ არ მივაღწევ ჩემს მიზნებს, ოცნებებს, გეგმებს. ხო. მეგობრებო, თქმა და კარტი აგერაა. ძალიან დიდ სირთულეებშია, ძალიან დიდ დანაკარგებშია და ძალიან დიდ სინანულშია თქვენი პარტნიორი. აღარც ფინანსები აქვს, აღარც ცხოვრება აქვს, აღარც ოცნება აქვს, უთქვენოდ არაფერი არ აქვს, ამიტომ ამბობს, რომ უკან არ დავიხევ. ნახეთ რა წერია. გონივრული არჩევანი და უკან არ დახევა. ანუ ამ ყოლაფრის დაგეგმა. ბატონო, თქვენთან იმდენად მოჯაჭვულია, მეგობრებო, არ გეგონოთ, რომ ეს ადამიანი უთქვენოდ სადმე დიდხანს გაძლებს. თუ აქამდე წავიდო და მოვიდო და წასულ-მოსული ხასიათის იყო, გაორება ქონდა, ამ ადამიანს თუ ზოგჯერ ესე დაგიქნებდათ ხელს, აქ ვარ, რაღაცნაირად, ხო? ანუ გაგრძნობინებდათ, რომ აქ ხართ. თქვათ. ხო, ეს არის იმის, რომ უთქვენოდ დიდხანს ყოფნა არ შეუძლია. არ გეგონოთ, რომ სადმე წასულია, სულ გითვალთვალებთ, მეგობრებო. აი როგორი გაუბედურებულია უთქვენოდ, აი საცოდავი. უმოძრაობაშია. ცვლილებებშია, ნერვიულობაშია, მოულოდნელ დანაკარგებშია, არასწორ არჩევანში და შანსის არ გამოყენებაში. აი ეს ჭირს ყველაფერი ამით, რომ შანსი არ გამოიყენა. ჭკუაში მოტყუებული დარჩა. თქვენი პარტნიორი, მეგობრებო, თქვენ თუ კი ვინმესთან ერთად ხედავთ, თუნდაც ოჯახი კონდეს. ხო? თუნდაც ოჯახი კონდეს. არ იფიქროთ, რომ მათ ურთიერთობა აქვს. ნახეთ რა წერია? ურთიერთობა არ აქვს. მხოლოდ ერთ სახლში ცხოვრობენ. საეჭვიანოდ არ გაქვთ საქმე, მეგობრებო. არა. იქ არის ჩხუბი, დაბკოლებები, გამიშვი, დამაკავე და ვაი ვიშია იქ. ხო, იქ მეტი არაფერი არაა. მხოლოდ ფინანსური ინტერესები. მეტი არაფერი, მეგობრებო. ხო. მეტი არაფერი. თუნდაც მშობლებთან იყვეს. თუნდაც ცოლთან იყვეს, თუნდაც ქმართან იყვეს, თუნდაც სადაც გინდა იქ იყვეს, პარტნიორთან იყვეს, ხო? და თქვენ ხედავთ, რომ ურთიერთობაშია. არა, მეგობრებო, არ დაიჯეროთ. ერთ სახლში შეიძლება ცხოვრობდნენ, მაგრამ ცალ-ცალკე ოთახებში. თქვენ ხო ვერ ხედავთ გარედან ყველაფერს, მეგობრებო? არ დაიჯეროთ. არ მოიტყუოთ თავი. იქ არის დამარცხება, იქ არის ჩხუბი, იქ არის კამათი, იქ არის გაურკვევლობა. ურთიერთობის გაწყვეტა. აქამდე მიდის საქმე იქ.
ძალიანაც კარგი. ხო, თქვენ ელოდები, თქვენ ძალიან კარგად იცით, მეგობრებო, ეს ასე რო იქნება. ძალიან კარგადაც იცით. მაგრამ თავს ვერ აკონტროლებთ. აი, ვერ აკონტროლებთ საკუთარ შიშებს, თუ ემოციებს, აი, ვერ შეწყვიტეთ ფიქრი ამაზე. ხო. ვერ შეწყვიტეთ ფიქრი ამა, გონება ვერ გათიშეთ. რომ არ იფიქროთ. გინდათ, მაგრამ ვერ გათიშეთ. იცით, რომ უნდა არ იფიქროთ ასეთ რაღაცებზე, მაგრამ მაინც გეფიქრებათ. ყავა, მეგობრებო. ხო. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ანუ ტაროლოგიით მშვიდდებით. მოდი ასე ვიტყვი კიდევ. ჩემს გარდა კიდევ რამდენს უსმენთ, მეგობრებო? ხო, არა უშავს. მე არ ვარ ის ეგოისტი, ვინც ეგოისტობს. არა. ვისაც გინდათ იმას მოусმინეთ, მეგობრებო, ოღონდ საკუთარი თავი დაამშვიდეთ. რა პრობლემაა? ხო? აბატონო. აი ეს თქვენ ხართ და ეს თქვენი ოცნებები. რატო ნერვიულობთ მიკვირს? თუმცა მეც მინდა საკუთარ თავს დავუსვა ეს შეკითხვა. რატომ ვნერვიულობ? პასუხი არ მაქვს. ხო. მოკლედ, მეგობრებო, ძალიან ბევრი ოცნებები და იმედები გელოდებათ და ტყუილად ნერვიულობთ. მეგობრებო. ღამე უძილობა გაქვთ. არ მითხრათ ეხლა არაო. ღამე ბევრს არ გძინავთ. ღამე გამოგეღვიძებათ და მე ვეღარ იძინებთ. ხო. სიახლეები. აი არ ვიცი. თავს იტყუებთ უბრალოდ. არ გინდათ ესეთი. სიახლეები. ელოდეთ თქვენი პარტნიორიდან სიახლეებს. ნუ ტყუილები შეიძლება იყო აქამდე, მაგრამ ნუ რა ვქნათ ეხლა? ნუ რა ვქნათ, მეგობრებო? ვიღაც 1-2 მატყუარა ყველას ყავს გვარში. მოდი ასე ვიტყვი. ხო. არ მივაქციოთ ამას ყურადღება. ვინც ჩვენ ზურგს უკან სამარეს გვითხრის, ისინი ვარდებიან შით, ჩვენ ხომ არა? ჩვენ მივდივართ წინ, ეხლა ამ კარტის ახსნა მინდა ლამაზად. უყურეთ ეხლა რა ხდება, მეგობრებო, აქ. ძალიან მიყვარს ეს კარტი. ამას აქვს ძალიან დიდი შინაარსი. მე აქ ვხედავ ორ ადამიანს. ერთი არის პატიოსანი, მეორე არაპატიოსანი. ერთი არის ალალი, საწყალი, მართალი, მეორე არის მატყუარა. და უყურეთ ეხლა. ეს მიდის წინ. ამას ამისი შურს. ეს წინ მიდის, თორე უკან ხوار მიდის, მეგობრებო. უყურეთ ეხლა. ეს საცოდავი, ასეთ საცოდავი ყველას გვყავს გვარში თუ ირგვლივ, სანათესაოში თუნდაც სამეზობლოში, რა მნიშვნელობა აქვს? სამეგობროში, ხო. აი ეს აფერისტი და მატყუარა ჩვენ გვითხრის სამარეს, მაგრამ იმდენს კი ვერ ხდება, რომ ჩვენ უკან არ მოვბრუნდები, ჩვენ მივდივართ წინ. ამაში ამის გამოთხრილ ორმოში თითო რო ჩავარდება, მეგობრებო. ხო. თუნდაც ბრმა იყოს, წინ მიდის, უკან ხوار მიდის, რა პრობლემაა? ხო. ბრმა, იმიტომ რომ ყველას ენდობა. ამითა ბრმა, დაბრმავებულია. ასეც არ შეიძლება ყოფნა, მეგობრებო. ყველაფერზე თვალის დახუჭვა არ შეიძლება, რომ ასე თვალდახუჭული ენდო ადამიანებს. ხო, მთავარია წინ მიდის. ეს უბედური უკან უთხრის სამარეს, მაგრამ იმდენს კი ვერ ხდება, რომ ამას აი ეს მისი გამოთხრილი სამარე მან უნდა გეიაროს. ხო ვერ გადაახტება, ხო ჩავარდება შით. საცოდავი მისი დღე ეკუთვნის. დიდზე გამოთხაროს კიდე, ძალიან დიდზე რომ კარგად შეეტიოს თვითონ. მის ზომაზე გამოთხაროს. ხო. საცოდავი. აი ასეთებია ადამიანები, მეგობრებო. ყველას ყავს ესეთი თითოეულა. ამიტომ არ ინერვიულოთ, იარეთ მხოლოდ წინ. ამის თქმა მინდა. თქვენი ურთიერთობა, ბოლო-ბოლო, თქვენი პარტნიორი. მეგობრებო, ნახეთ რა კარტი ამოვარდა. მეგობრებო, მინდა დაგამშვიდოთ. თქვენი ურთიერთობა არის პაუზა. ეხლა რა სიტუაციაც გაქვთ, ეს არის პაუზა, ეს არ არის დასასრული. სამართლიანადაა პაუზა, იმიტომ რომ ასე უნდა მოხდარიყო, ხო გეუბნებით. უნდა გესწავლათ, თქვენ უნდა გესწავლათ თქვენი თავის ფასი და თქვენ პარტნიორს კიდევ თქვენი ფასი. ამიტომ რაც მოხდა, ყველაფერი მოხდა სამართლიანად, ასე უნდა ყოფილიყო. ხო, კარტი გაბრაზებული დავაგდე. ხო. ეგი. ეს კარტი თან მიყვარს და თან მაღიზიანებს.
ადამიანები მაღიზიანებენ ასეთი, თორე კარტმა რა დამიშავა. კარტი ყოველთვის სიმართლეს ამბობს. ხო. მოკლედ, სამართლიანობას ელოდეთ მისგან. ნუ ეხა ეს სამყაროს ჩარევით, რა თქმა უნდა, მეგობრებო, სამართლიანად ელოდეთ მისგან მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას, ამბავს გაიგებთ მისგან. ეს არის ადამიანი, რომელსაც გააჩნია თავისი ოჯახი, პასუხისმგებლობა და სტაბილურად არის თავის ცხოვრებაში. თქვენ შეიძლება ბევრი თქვენთაგანი იყოთ უკვე დედა, ბებია, და შვილი, რა თქმა უნდა, თქვენივე პასუხისმგებლობა გაგაჩნდეთ. თქვენ რაღაც თქვენი ცხოვრებისეული გზა გავლილი გაქვთ. ნამოღვაწარი, ანუ მოღვაწეობა თქვენი ცხოვრებისეული, დაგროვებული რაღაც გაქვთ, ქონება, ცხოვრება, სახლი, ბინა, ნუ ვისრა და ვისრა, ხო? მეგობრებო, მიხვდით უკვე რასაც ვსაუბრობ. ამიტომ თქვენი პარტნიორი თავს ესე ადვილად არ დაგანებებთ, მინდა გითხრათ. გაიხარე ნინიკო. მეც იტალიაში ვარ, არის ნერვიულო ჩემო კარგო. ხო. თქვენი პარტნიორიდან რას უნდა ელოდეთ? ეს ადამიანი აუცილებლად ფიქრობს იმაზე და შემოგთავაზებთ თუ სადმე რო დაგპატიჟოთ. თქვათ, მოგიწყოთ რაღაც პიკნიკი, ან სადმე გაისეირნოთ, ან სადმე წაგიყვანოთ, მთაში, ბარში, ზღვარზე. აი, ყველა ფოთში მივდივართ. აი, აღარ შევიძლია. ხო, ამიტომ გამოსავალს ეძებს თქვენი პარტნიორი. ჩემო მეგობრებო, ელოდეთ მისგან რაღაც გამოსავალს, ელოდეთ მისგან სრულყოფილებას, ელოდეთ მისგან დიდ სიყვარულს. ნუ უყვარხართ ამ ადამიანს. აი, როგორ დაგარწმუნოთ, მაგრამ თქვენს პარტნიორს უყვარხართ. უბრალოდ თავისებური ეგოისტია. ხო. რაღა უნდა ქნა, უნდა გაიცინო ანა მარია. აბა მერისთვის ვარ აქ. ხა. მარტო სადარდებლად არ ვართ აქ. ჩვენ არაფერზე არ დავდარდოთ, უნდა ვიცინოთ. ხო, მოკლედ, ამ ადამიანს ძალიან დიდი შიში აქვს იმის, რომ რატომღაც არ განხორციელდება თქვენი ურთიერთობა, ძალიან ნერვიულობს, იმედგაცრუებულია, ძალიან დიდი გულის ტკივილი აქვს. აი, ანუ ეს ადამიანი მეგობრებო, მე მგონი მოქმედებაზე მეტად ფიქრობს ეხლა და ამ ფიქრში დროს კარგავს. ხა. წარუმატებლობის შიში აქვს. თუმცა როგორ ევედრება უფალს. ძალიან უნდა თქვენი დაბრუნება თქვენს პარტნიორს. ძალიან უნდა თქვენი დაბრუნება. მაგრამ ეშინია რომ ტყუაში მოტყუებული არ დარჩეს. ეშინია რომ იცით რისი ეშინია თქვენზე ძალიან დამოკიდებულია ეს ადამიანი მეგობრებო. ძალიან მოჯაჭულია თქვენზე. ძალიან წუხს თქვენზე. აი რის ფასად უჯდება ეხლა ეს ყველაფერი. ყურეთ რა ხდება ეხლა აქ. თქვენი პარტნიორიდან რას უნდა ელოდეთ? ამ ადამიანს თუ კი ადვილად მიეცა იმის შანსი რომ თავიდან თქვენთან კარგად დაიწყო და ადვილად ყველაფერი, სამაგეროდ ეხლა რთულად ეძლევა ეს ყველაფერი. თქვენი დაბრუნება მისთვის ძალიან დიდ სირთულესთანაა დაკავშირებული, არ გეგონოთ ადვილი. ხო. ძალიან რთულია ეს გზა მისთვის. თქვენამდე მოსასვლელი ეხლანდელი გზა ძალიან რთულია. არ არის ადვილი. აი, იმდენად უკვე გული გატკინათ, რომ მას შიში აქვს იმის მიიღებთ? გინდათ უკვე კიდევ გინდათ მასთან ყოფნა? ხო არ გადაგიფიქრებიათ? ამას ფიქრობს. აი როგორაა? აი თქვენ კიდევ შრომობთ, ბრძოლობთ. ხო. კი, მოკლედ ელოდეთ მისგან შემოთავაზებას, ელოდეთ მისგან მოსვლას, გამოსვლას, მოლაპარაკებას. თქვენსკენ იხედება ერთი სიტყვით ეს ადამიანი და უნდა რომ რაღაცები შეუთანხმდეთ ერთმანეთს. ამ ადამიანს ძალიან დიდი სურვილი აქვს თქვენთან დაბრუნების. თუნდაც ჯერჯერობით, მეგობრობით მაინც, ცოტა რაღაცნაირად რომ შემოგიძვრეთ. მოდი ასე ვიტყვი. ხო. მოკლედ ჩემო მეგობრებო, ელოდეთ მისგან, იმიტომ რომ ძალიან ცუდათაა. თქვენ ხართ მისი ენერგია. თქვენ ხართ მისი სასიცოცხლო ენერგია და წყარო, ამიტომ ამის გარეშე მას არ შეუძლია. მოვა ეს ადამიანი მოლაპარაკებებით. მოვა საჩუქრებით. მოვა კეთილშობილებით. მოვა და რაღაცას მოილაპარაკებთ აუცილებლად. ამიტომ თქვენ არანაირი ნაბიჯი არ გადადგათ, მაგრამ ეს არის საჯარო, ესეც გაითვალისწინეთ მეგობრებო.
ხო. მოკლედ. რაო ძალიან კარგია. სიყვარულს აღარ უნგრევო. ძალიან კარგი. ხო. ერთი სიტყვით ასეთია დღეს ჩვენი დღევანდელი ტაროს ინფორმაცია. ძალიან მიყვარს ეს კარტი მეგობრებო. ძალიან მიყვარს. სახალისო იყო კი, თავიდან ცოტა რაღაცნაირი დღე იყო, მაგრამ ნუ მე მოგვიყვანა ტაროს დასტამ ჩვენს ფორმაში, როგორც იტყვიან ხოლმე. ხო, მოკლედ ახლა გავაგრძელოთ ასტრაბარათებით. და მე სიზმა რომ მომწერაო. საინტერესოა დააკვირდი ახლა როგორ აგიხდება ეგ სიზმარი. როგორ აგიხდება თუ მოგწერს. ამით უნდა მივხვდეთ თქვენი სიზმარი როგორ მუშაობს მეგობრებო. მე მაგალითად ახლა მოდი რადგან სიზმარზე ჩამოვარდა საუბარი, მოდი მეც ვიტყვი რაღაც ჩემებურ გამოცდილებას მოვიტან თქვენამდე. მზე, კაშკაშა მზე, სიზმარში. ძალიან ცუდად მაქვს დაცდილი. არ ვიცი. მზე ძალიან ცუდად მაქვს დაცდილი. როდესაც დამესიზმრება, რომ მზე კაშკაშებს, ანათებს თვალის მომჭრელად. მე ძალიან ცუდი რაღაცა მემართება მერე. ხო, კიდევ რაღაცები რა მესიზმება ისეთი. ხო, ტალღების, ღვის ტალღები მესიზმება ამ ბოლო დროს ძალიან. ალბათ ეს რაც ხდება ახლა მეგობრებო, ეს აი ესეთი დედაზგეფიცებით სულ მესიზმება. წყლის გადმოსვლა ტალღები, მაგრამ მესიზმება სუფთა ზღვა ტალღები. ამღვრეული არა, თუ ამღვრეული წყალი და მესიზმა ცუდად მაქვს დაცდილი. ტირილი, კი ბატონო, მეც. ანუ ნახე საპირისპიროდ უნდა დაგესიზმოს ანამარია რომ შენ კარგად აგისრულდეს. ხო, სუფთა ზღვა მაქვს დაცდილი, კი. კბილი თუ მტკივა სიზმარში, მაშინ ვიღაცის ცუდ ამბავს გავიგებ. ან თუ ჩამომივარდა და მეტკინა, ცუდი ამბავი, ანუ ვიღაცა ჩემიანია ამ დროს. თუ უბრალოდ ჩამომივარდა და არ მეტკინა კბილი, მაშინ ვიღაცის ამბავს გავიგებ. ხო. უბრალოდ ეხლა ძალიან ისე არ მე დასანანია რა თქმა უნდა ხა ვიღაცის გარდაცვალება, მაგრამ იმდენად მტკივნეული არ იქნება, ახლა სად რო გეტკინება და სად, ხო? ანუ შინაური არ იქნება ამის თქმა მინდა. ხო, მოკლედ ჩემო ძვირფასებო, გავაგრძელებ. მოდი ვნახოთ ეხლა ასტრაბარათები რას გვეტყვის თქვენს ურთიერთობასთან დაკავშირებით. რას უნდა ელოდოთ თქვენი პარტნიორიდან? რას უნდა ველოდოთ პარტნიორიდან? რას უნდა ველოდოთ? რას უნდა ველოდოთ პარტნიორიდან მეგობრებო? დავიწყოთ. მისი ჭირიმე. რას უნდა ელოდოთ მეგობრებო და აი ესე, საქმის გარჩევებს. ეს ადამიანი ზის და ესე თავის თავს ელაპარაკება. რა მოხდა? რა არის ეს? რას ნიშნავს ეს? ან რატო მოხდა ეს? საკუთარ თავს ეჩხუბება მეგობრებო, საწოდა. საკუთარ თავს ეჩხუბება თქვენი პარტნიორი. თუ რატო მოხდა ეს? ხო. რაც მოხდა მისი ბრალია, რატო მოხდა და? სხვას ვერავის ვერ დაადანაშაულებს მეგობრებო. მისი ბრალია. თავისი ბრალია კი? ამიტომ ხო, ეს შეიძლება კიდევ იყოს ქველმოქმედი ადამიანი. თუ ბიზნესმენია თქვენი პარტნიორი მეგობრებო, რაღაცით არის დაკავებული, რაღაც საქმიანობით. მე რა რომ მამაკაცები მიყურებთ ან ქალბატონები, რა მნიშვნელობა აქვს? თქვენი პარტნიორი თუ კი რაიმე საქმიანობით არის დაკავებული მეგობრებო, ეს არის იმის მაუწყებელი რომ ამ ადამიანს ჩაფიქრებული აქვს თითქოს რაღაც მსხვილშეწირვაში ქველმოქმედება, რომ რაღაცა თავისი ცხოვრებისთვის რაღაც სიტყვა მიცეს მაგალითად და შესაწირი გააკეთოს. ესეც არის. ხო. ესეთ რაღაცებს შეიძლება ეწევა. მოღვაწეობს ამითი, ხო. მოკლედ, ძალიან ცნობის მოყარეა. თუნდაც ახლა უყურეთ, რაღაცა რა უყურე ახლა მეგობრებო, რამ ხელა რაღაცა უცებ შინაარსი მომივიდა. ეს ადამიანი ფიქრობს ახლა, რაიმე რო შევწირო, ნეტა გამომჯობინდება ჩემი ცხოვრება?
აი სადიშოვით ეს ადამიანი არ ვიცი. მაპატიეთ, მაგრამ ერთეულებთან ესეთიც იქნება, ყველასთან ვერა, მაგრამ ნუ ვიღაცასთან ალბათ საჭირო იყო რომ მეთქვა. ხო. აი ჩემი ცხოვრება რო გამოვასწორო, შესაწირი ხوار გავაკეთო რამე. ხო. და რა გავაკეთო, აი ესე ხელებით უყარს ალბათ საუბარი, მეგობრებო. რო გაბრაზდება თქვენი პარტნიორი, ალბათ ესე ხელებით მსჯელობაზე გადადის. რამდენია ასე არ ვიცი, მაგრამ ერთი წუთით ხო, აი, ბავშვთა სახლს აფინანსებსო. აი ზუსტად. ხო, მოკლედ კიდევ. ცნობის მოყარეობა კლავს, კი. ძალიან ცნობის მოყარეა. კიდევ. ხა, კიდევ აბა. რას უნდა ველოდოთ მისგან? მისგან უნდა ველოდოთ რას? იმას კი მეგობრებო, აი რაც მინდა, რაც შემიძლია გითხრათ ახლა. ამ ადამიანს სიყვარული აქვს. აქ არის ორმხრივი სიყვარული. ხო. აქ მერე რა ძალიან დიდი მადლია ესეც ნინა, რომ ქუჩის ძაღლებს აპურებს. ესეც ძალიან დიდი მადლია მეგობრებო. ჩიტების დაპურება, ძაღლების, კატების არ გეგონოთ ხუმრობა. ხო, კი ბატონო. აქ ფრინველები, შეიძლება ფრინველებიც იყოს. კი. მოკლედ, აქ არის ორმხრივი სიყვარული. მე რასაც ვხედავ თქვენს ურთიერთობაში, აქ ორმხრივი გრძნობაა მეგობრებო. ამ ადამიანს ძალიან ეიმედებით, ძალიან უყვარხართ, თქვენზე დიდ ოცნებებს ამყარებს. თქვენი ძალიან დიდი იმედი აქვს. თქვენ ხართ მისი შთაგონება, თქვენ ხართ მისი ძალა. თქვენზე ლოცულობდეს იქნებ კიდეც. არ გამოვრიცხავ. თუ კი იცით რომ ამ ადამიანს ცოტა ხო რადგან ქველმოქმედია, არ გამოვრიცხავ რომ ლოცვებსაც აკეთებდეს, არ გამოვრიცხავ მეგობრებო, ყველაფერი შეიძლება. ხო. აქ არის ორმხრივი სიყვარული, ეს არის ორმხრივი გრძნობა. ორმხრივი გრძნობა. და კიდევ რას არ გამოვრიცხავ, რას უნდა ელოდოთ მისგან? მისგან უნდა ელოდოთ ცოტა ეშმაკობასაც, რა თქმა უნდა. და კიდევ რას უნდა ელოდოთ მეგობრებო მისგან? მისგან უნდა ელოდოთ თქვენი პარტნიორი ძალიან ეშმაკუნა ვიღაცა ჩანს. რატომ? იმიტომ რომ ეს ადამიანიც ტაროლოგებს უსმენს. ეს ადამიანიც იკვლევს თავის ცხოვრებას, ნუმეროლოგით, ხელზე მკითხაობით, აგერ ფულებსაც იხდის, აი ამ ლაბირინთებიდან გამოსავალს ეძებს ტაროლოგიაში მეგობრებო. ეს შეიძლება იყოს კიდევ თქვენი პარტნიორი დადიოდეს ფსიქოლოგთან, ამ ფსიქოლოგიაში კარგად ერკვეოდეს, ან რაღაც მსგავსი. შენაირი ყოფილა ზუსტად. ხო, კი ბატონო, მეგობრებო, რატო გიგვირთ? არ გაგიგვირდეთ. ხო. დადის კი, აგერ დგანა ლაბირინთზე, აგერ ნუმეროლოგია ხატია, აგერ ხელზე მკითხაობა ხატია. ხო. კი ბატონო, და კარტები უკავია ხელში და ძირშიც კარტები ყრია მეგობრებო, ხა რას მასწავლით? აგერ კარტი ამბობს ამას, ასტრაბარათი. მიშველეთ ვინმე, საკუთარ თავს უნდა უშველო, სხვა ვერავინ იგიშველის. არაფერს ვერ ხედავ ცუდს, მე აქ. ეს ადამიანი იქ იმიტომ კი არ დადის, რომ ვინმეს რაიმე ცუდი გაუკეთოს, მეგობრებო. ეს ადამიანი იქ იმიტომ დადის, რომ თავისი ცხოვრება გაიუმჯობესოს. მას აინტერესებს მისი მომავალი. აი ხო გეუბნებით, იქაც ამოვიდა манипуляციები, მაგრამ манипуляციები ცუდის მხრივ არა. კარგად მოусმინეთ, რასაც ვსაუბრობ, მეგობრებო. არაფერი გაკეთებული არა აქვს. უბრალოდ გამოსავალს ეძებს იქ სიარულით. მეტი არაფერი მეგობრებო. ადამიანს, რომელსაც უყვარხარ, მსგავს რამეს არ გაგიკეთებს. აქ ორმხრივი სიყვარულია. რა თქმა უნდა, ჩვენ ხო ვეძებთ გამოსავალს და ცხოვრების გაუმჯობესების გზას აქ. ისე დადის ისიც მეგობრებო, რატო გიკვირთ? ძალიანაც კარგია თუ დადის, იქნებ ჭკუა მაინც ისწავლოს. ხო, უნდა იაროს, აბა რა? ხო. არი ნერვიულოთ მაგაზე არ შეგეშინდეთ, თუ კი დადის. იაროს და ისმინოს, გაიზარდოს. ზუსტადაც მეგობრებო, დიდხანს მოусმინოს. რომ იქნებ გონება გაუნათდეს. ხო. კიდევ გავაგრძელოთ.
რას უნდა ველოდოთ მისგან? მისგან რას უნდა ელოდოთ და გამბედაობას. ეს ადამიანი იქ სიარულით გამბედაობას ისწავლის. ეს ადამიანი იქ სიარულით ისწავლის იმას, რომ თქვენ მისთვის ცუდი არ გინდათ. დაინახავს იმას, რომ თქვენ როგორ გიყვართ, როგორ აფასებთ. იქ დაინახავს, იქ ყველაფერს გაიგებს. მტყვან მართალს. სადაა ძაღლის თავი დამარხული, იმასაც გაიგებს. მეგობრებო, ასე რომ არ ინერვიულოთ. ძალიან კარგია აქამდე თუ მივიდა, რომ ისიც დადის იქ. არა, არ ინერვიულოთ. ამად არ ღირს. 13 ამად არ ღირს. ხო, ამიტომ იაროს. ეს არ არის ის გზა, რომ სადმე გზიდან გადაუხვიო. პირიქით, მეგობრებო, ტაროლოგია, ფსიქოლოგია ეს არის გზა, რომელიც დაგანახებს სინამდვილეს. ხო. ამიტომ ჩემო მეგობრებო, არ ინერვიულოთ და კიდევ ერთი კარტი. ეხო, ელოდეთ მისგან გამბედაობას. ეს ადამიანი გამბედაობას მოიკრიბავს ეხლა და მოვა თქვენამდე სრულყოფილებით. ასე რომ არ იღელვოთ. ნახეთ როგორ გიყურებთ? აი ესე გაკვირდებათ მიკროსკოპით. გაკვირდებათ მიკროსკოპით შორიდან. ყველა დეტალი იცის თქვენი არ გეგონოთ, მეგობრებო, რომ სადმე წასულია შორს. არ გეგონოთ. ეს ადამიანი არსად არ წასულა. ხო, ეს ადამიანი აქვეა. რაღაცებს წერდეს იქნებ, წერა უყვარდეს. შეიძლება კონდეს დღიური. ან სურათებს აკვირდებოდეს თქვენსას. თქვენს მოწერილ წერილებს კითხულობდეს, avlebdes თვას, იგონებდეს, იხსენებდეს. თქვენს ურთიერთობაში რა მოხდა, მე არ ვიცი, მაგრამ რაც იყო, იმას აკვირდება ყველაფერს. აი, მოწერილი წერილები უკავია ხელში. ხო. მოკლედ, წარიელა. ვაიმე, მეგობრებო, ამას აღარ ველოდი. საცოდავი. მოვა, მეგობრებო, მოვა. არ ინერვიულოთ. აი ესე წარიელა მოვა, განოლებული. აი ზუსტად, მე რა რო არაფერი ექნება. ხა, მაინც მოვა. ხო, მოვა მეგობრებო. იცით რა, საქმე არც იმაში არა, რომ ადამიანი გიყვარდეთ მაინც თუნდაც ფინანსებით და რაღაცით. განოლებული, ეს ეხლა ის სიტყვა, ეს აქ რაც ხატი ახლა თლათ ასეც კი არა, უბრალოდ განოლებული მოვა. ყველანაირი, ყველაფრიდან თავისუფალი და თქვენ ცხოვრებას, თქვენ წილ ბედნიერ ცხოვრებას მე ააწყობთ. ბევრი მსმენია და ბევრი გამიგონია ესეთი მეგობრებო. ხო, სუქიშვილების მოცეკვავის გავს ელასტიკებით. ხო, არა, მეც არ მიყვარს ფინანსებით. მე არასოდეს არ ვაფასებ ფინანსებს ადამიანში. არ ვაფასებ. ვერაფრით ვერ გამაკვირვებს ვერავინ. მეგობრებო, ასე რომ ვიცი, რომ ესეთები ხართ თქვენც. ამიტომ ეს ადამიანი დაბრუნდება თქვენ თუ სურვილი გექნებათ, შეხედეთ, ხელი არ კრათ. მე ხო არ გეუბნებით, რომ ხელი კარით. ან დაახჩვეთ. თქვენი გადასაწყვეტია, მიიღებთ თუ არა, ჯერ ერთი, მერე მეორე. არ კრათ ხელი, რა იცი და რა ხდება? ხო. ამიტომ ჩემო ძვირფასებო, თქვენ გადაწყვიტავთ მერე. თუ კი აგეწყობათ ურთიერთობა, ააწყობთ. ეს ადამიანი ძალიან ბევრი იმედებს ამყარებს თქვენთან დაკავშირებით და აქ არის ორმხრივი სიყვარული ვიმეორებ. აქ არის ორმხრივი გრძნობა. ეს არის ორმხრივი გრძნობის კარტი. უბრალოდ აპატიეთ, თუ კი გაითვალისწინებთ იმას, რომ უბრალოდ არიან ადამიანები, ვისაც თქვენი შურთ, თქვენი ურთიერთობის შურთ, იქ ამოვიდა თქვენს დახასიათებაში მეგობრებო, რომ თქვენი წილ ბედნიერებას უახლოვდებით თქვენ და არავისთან არ უნდა თქვათ. შეინახეთ მეგობრებო, თქვენი ბედნიერება, დაიცავით, არ გამოიტანოთ. გარეთ, სოცქსელებში არ დადოთ. თქვენი ფოტოები, ხო შეიძლება? არ დადოთ მეგობრებო, ეს კარგს არაფერს მოგიტანთ. შეინახეთ თქვენთვისვე იყავით ბედნიერები, კაცო. მოიხურეთ კარები და რაც გინდათ ისქენით მერე. სააშკარაოზე არ გამოიტანოთ. ხო. რო დაფეხმძიმდებიან და ყველაფერი რო უცებ გამოაქვთ გარეთ, ეს გაბერილი მუცლები კიდე რა, საზიზღრობაა, კაცო. ხო, არ შეიძლება მეგობრებო. არ შეიძლება.
ამიტომ ჩემო ძვირფასებო. რატო გაგდეს მერე დინპიტაური? არ შეიძლება. ჩაიკეტე კარი და იქიც ეკო ეს დინპიტაური დამპიტაური კაცო. ხო. ნუ პირადი ცხოვრება არ დადოთ, მეგობრებო ხა. თქვენი ცეკვა თამაში დადევით, მაგრამ პირადი ცხოვრება საჯაროდ და საქვეყნოდ არ გამოიტანოთ, მეგობრებო. ეს სულ სხვა რამეა. პირად ცხოვრებაზე ვსაუბრობ მე. მეტი არაფერი. სხვა დანარჩენი რაც გინდათ ის ქენით. იმღერებთ თუ იცეკვებთ ეს ყველაფერი შეგიძლიათ, კაცო, მაგრამ პირადი ურთიერთობა საჯაროდ არ გამოიტანოთ. არ დაანახოთ სხვებს თუ როგორ გაკოცათ თქვენმა შეყარებულმა, ან როგორ მოგეფერათ. აი რა სავალდებულოა ხელგადახვეული დადიხარ თუ პადრუჩკა გამოდებული თქვენს პარტნიორთან რა სავალდებულოა ყველამ ნახოს, მეგობრებო. აი უბრალოდ მითხარით ეხა ელემენტარული. ხა. არანაირად. მე არ მომწონს ესეთი. მე დავწმუნდი რომ ამით არაფერი არ გამოვა. მეც მინდოდა ეს, მეც მიყვარდა ესეთ რაღაცები, მაგრამ უკვე აღარ ვაკეთებ. გაიხარეთ უღმესი მადლობა. ხო, ბევრი მეკითხება რატომ არ ვჩანვარ? არა საჭირო. ჩემი გამოჩენა არაფერს შეცვლის, მეგობრებო. თუმცა მინდა გითხრათ, ბევრი მიცნობს. ხო, ბევრი მიცნობს. ამიტომ არ ვაპირებ. გვექვსნი ვართო, რას ამბობ? ხო. არც ისეთი. ნუ რავი, აბა ვისთვის. ყოველ შემთხვევაში ჩემი თავი მიყვარს ისეთი როგორიც ვარ. კი. ხან გაპრანჭული, ხან გაუპრანჭავი. მე შოკიც რომ ჩამომაცვა მიხდება, მეგობრებო, ნუ რა ვქნა. იყო დრო მახინჯო რას გავხარო მეუბნებოდნენ. კი, მაგრამ არ ვარ მახინჯი. სარკეში არ იხედებიო, ესე მეუბნებოდნენ. ნუ ხმაზე არაფერს ვამბობ, იმიტომ რომ ბავშვობიდან მღერი ვარ. გაიხარეთ უღმესი მადლობა. არა. ჭიტაყვიტა არა. ჭიტა არ შეიძლება. ერთხელ ერთ ლაივში გამომიჩნდა სახე და ჩამოვჭერი ბოლოში. კი, ჩანდა. კი. კი, სხვათა შორის ქმარი მეუბნებოდა მაგას. რა მაგ დასამალი თქვენთვის? მახინჯო რას გავხარ სარკეში არ იხედებიო? ხო, მეგობრებო, ესეთი დრო მაქვს გავლილი. ბულინგის სხერპლიც ვიყავი, ასე რომ არ ინერვიულოთ. ხო, ნუ რა ვქნათ, ეხლა არიან ესეთებიც, ქმრები, ძოლები. ხო, არა უშავს. ჩვენ გაგვიმარჯოს. გაიხარეთ, მეგობრებო. პოზიტივი ყველაზე კარგი წამალია გულისთვის. რა თქმა უნდა, უძლიერესი, ყველაფრის და მიუხედავად. ყველაფრის და მიუხედავად, მეგობრებო, თუნდაც იმის და მიუხედავად, რომ შვილი მაკლია. პატარა შვილი არა კიდე, გაზრდილი შვილი, მეგობრებო. ხო, ამიტომ მაინც პოზიტივი მაქვს, კი. ნუ რა ვქნა. არ მინდა რომ ჩემი შვილის სული დავამძიმო. აი ესეა, ჩემო ძვირფასებო. ესეთი დღე იყო დღესაც, კიდევ ერთი ბედნიერი დღე თქვენთან ერთად. ძალიან მიყვარხართ, ძალიან გაფასებთ. ძალიან მტკივა თქვენი ცუდი და ძალიან გამახარებს თქვენი ბედნიერება. ოღონ მართლა. ყველანაირი აფერისტობის გარეშე, რაც მე თქვენთვის მემეტებოდეს, რაც მე თქვენთვის მიხაროდეს და მინდოდეს, აი უფალმა ის დამიბრუნოს ათმაგად უკან. ხო, არ ინერვიულოთ. არაფერზე არ ინერვიულოთ, არაფერზე არ იდარდოთ, არ იღელოთ, ამად არ ღირს. არავინ, ვისაც სადაც უნდა იქ წავიდეს და გაუშვით. ხო. გაუშვით, მეგობრებო, გაუშვით. არ გაეკიდოთ. მე ჩემ შვილს ვერ გავეკიდე და ახლა ვის უნდა გავეკიდო, ხო არ მეტყვით, მეგობრებო, ამიტომ არ ინერვიულოთ. ხა. მოკლედ ბედნიერი დღე მინდა გისურვოთ და გაიხარეთ ყველა თითოეული თქვენთაგანი. უღრმესი მადლობა თქვენს. თქვენც ჩემო ძვირფასებო, უღრმესი მადლობა ყველას. მადლობა ყველა თითოეულ თქვენთაგანს. უფალს მადლობა ამისთვის, რასაც მე ვაკეთებ. მე ძალიან ვსიამოვნებს ეს. ეს ჩემი სტიმულია, ეს ჩემი საქმეა, რაც უნდა გამეკეთებინა, რაც უნდა დამეწყო. ხო.
ამიტომ ბედნიერი და წარმატებული დღე ყველას. 11-იანები აწერია ეხლა ჩემს ტელეფონს. მე გითხარით 5 წუთით წინ მაქვს ტელეფონი. ეხლა ჩემთან არის 11 და 11. ამიტომ აუცილებლად ავტვირთავ YouTube-ზე პირველ კომენტარში რას ნიშნავს 11-11. არაფერზე არ ინერვიულოთ, ყველაფერი იქნება კარგად. ყველაფერს გადაიტანთ, მეგობრებო. თავარია იყოს ჯანმრთელობა. მოკლედ წავედი და გელოდებით კომენტარებში. აბა დროებით, ბედნიერი დღე ყველას.